დიდი მადლობა. წინ მიდივარო ძალებ და ბატონ დავით ბერძენიშვილი, ჩვენი პოლიტიკური პარტია წინ მიდისო. Უბრალოდ ამ ევროპისკენ წისვლისკენ ბატონ დავით, გზადაგზა ონიშენკოს ბოდიშებს ნუხდით, თორემ ონიშენკო ძალიან მალე იმ სანქციების ქვეშ აღმოჩნდება, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და თავისუფალმა სამყარომ რუსეთს უკვე გამოუცხადა. Tüt rezolüciyası da çeyheba. Megobre bu ak koyaferi sataurudan içeba. Ert rezolüciyası kuruya Rusya Federasyonu ismiye, Ukrayna ismiye, mimar gankurtiye rebuli samkhedro agresiyi şesakem. Meore rezolüciyası sitkua Rusya'ti amukhe buli yeriz. Arada, oriyatas ruatsal stored Rusya'ti şemo içira sakartoluşi. Oriyatas ruatsal stored Rusya'tma da Angriya kartuli kalak evine gadatsua çöni soplep. Oriyatas ruatsal Rusya'ti iko iskoye kana, vint etrik ulic menda gamuatskada da asobit atasi devnili miigo çönma koye kana. 2008 წელს რუსეთი იყო ის ქვეყანა, ვინც ასობით ქართული ჯარისკაცის სიცოცხლე შეიწირა. დიახ, რუსეთი იყო ის ქვეყანა, რომელმაც მოახდინა ქართული მიწების ოკუპაცია. რუსეთი იყო ის ქვეყანა, რომელიც ცინიკურად ადანაშაულებდა საქართველოს ომის დაწყებაში და აქაც ქართველებშიც მოახდინა კოლაბორაციონისტების რეკრუტირება ამ მიმართულებით. ამ 23 წლის განმავლობაში, თუ უფრო ძველს არ გავიხსენებთ, რუსეთმა სული ამოხადა საქართველოს და ოკუპაცია დღესაც გრძელდება ჩვენ მიწაზე. Ne ar gamkvirvebia rom es ase moxta da sataurits aseti khomdat da shinaarsits. Imito ro tkveni sitqvebi ari rom Putini ikneba demokrati lideri. Tkveni politikuri zali sitqvebia rom sakartvelo ar unda ipos problema rusetsa da dasavlet choris. Tkveni qavit is adamianebi vin sochis olimpiadaze gaagzavnet kartveli sportsmenebi. Tkves analizshi ar chajda rom titkho da rusetis interesebshia sva kvartnebshi shechra. Tkven ambobit rom personaluri konfrontatsia kholo da kholo da ara sva gatsilebit upro fundamenturi sakitqi is rom ruseti da sakartvelo dapirispirebulebi arian. Tkven gzandebit is adamianebi vins rus jashushebs lobirebt da sakartvelos parlamentshi da soved amis gamo deokupatsiis sakitqit miwiqebuli ikna mtel soplioshi. Da ra miiget am politikis shedegat. Miiget akhali maltu khvartebi, miiget gadmoceuli sazvari იღეთ კიდევ ასობით ადამიანი, რომელიც გამოდევნილია საკუთარი სახლიდან. ეს პოლიტიკა არის დამარცხებული და დღეს ეს უკლებლივ ყველა საქართველოს მოქალაქე მიცის. მაგრამ ახლა რუსეთის შეჭამ უკრაინაში ფუნდამენტურად შეცვალა ვითარება. ეს არის უნიკალური შანსი, რომ საქართველომ თან მხარი დაუჭიროს უკრაინას, უკრაინაში მებრძოლ თავისუფლებისათვის მებრძოლ ხალხს და თან მიაღწიოს თავისი დეოკუპაციის აქტუალიზაციას. დღეს მსოფლიო გაერთიანდა საერთაშორისო ტერორისტის პუტინის წინააღმდეგ ბრძოლაში. სამხედრო, პოლიტიკური, დიპლომატიური იზოლაცია, ეს სიტყვები ისმოდა ბარაკ ობამას გამოსვლაში და დღეს უკვე ამერიკამ დააწესა რუსეთის წინააღმდეგ სანქციები. დიახ, რუსეთი უნდა დაისაჯოს და მას უნდა დაუწესდეს სანქციები და მათ შორის რუსეთი უნდა დაისაჯოს იმისთვისაც, რომ ათასობით ქართველი ჯარისკაცის სიცოცხლე შეიწირა. რუსეთი უნდა დაისაჯოს იმისათვის, რომ დღეს ათასობით ქართველი დედა დადის საფლავებზე, იმისათვის, რომ პატივი მიაგოს იმ გმირებს, რომელიც თავის სამშობლოს თავისუფლებას და დამოუკიდებლობას შეეწირნენ. რუსეთს პასუხი უნდა მოეთხოვოს ჩვენი ჯარისკაცების ყველობისათვის. ამავე დროს მსოფლიოში საქართველოს სრულად გამართლდა. აგარავინ აღარ ამბობს იმას, რომ რაღაცა ფორმით მაინც საქართველოს პროვოცირებული იყო აგვისტოს ომი, შესაძლოა თქვენ შორის დარჩნენ რამდენიმე, თორე სხვა მსოფლიოში არავინ არ ამბობს და კიდევ რამდენიმე ტომას დე ვაალი, მაგალითად ქართული ოცნების ექსპერტი. Da amitom dges im sakitqi romelsats chven vikhilab ari ertis khri dilema sakartvelos tsinashe ra gadatqetilebas melgeb da ragzas davadgebit meore khri vari dilema qoveli chventaganis tsinashe rogor shevkhedavt am movlenebs da ra definitsias moudzebnit mas teli tavisufali samqaro megobrebo dges ari solidaruri da tu chvens ik vikhlebit tu chvens inglistan amerikis sheertebul shtatetan tu chvens tavisufal samqarostan vikhlebit chvens kveqanasats ekneba gamarjovis perspektiva imito ro es sakartvelos gverdze დგომასაც ნიშნავს ამავდროულად. ხოლო თუ არ დაუჭერთ ხარს ევროპას, თუ არ დაუჭერთ ხარს ამერიკის შეერთებულ შტატებს, თუ არ დაუჭერთ ხარს ჩვენ ქვეყანას, ჩვენ აქ მოვშნებით ერთადერთ მხარეს და ეს მხარე არის რუსეთი. ჩვენ რა თქმა უნდა არ ვართ რუსები, არის გალაქტიონ ტაბიძის ერთი ასეთი ლექსი. Da tu martla ara vart rusebi. Da tu martla chotis upro zvirpasi ara ni shishi da tstoloa romelis onishchenkos da sva rusebis tsira tsinashe gvak. Da arabe chotis upro mtavari ari sakartvelos eronuli interesebi. Mogitsodebt rom khari dauchilot am rezolutsias. Khari dauchilot sakartvelos mis momavas da mis tavisuflebas. Didi madloba.